Ахатсихис Григор განმანათლებლის სახელობის სომხურ სამოციქულო ეკლესიაში წირვა-ლოცვა 6 საათზე დაიწყო. Კადრებში სპეციალურად დამონტაჟებული მონიტორის მეშვეობით სრულიად სომეხთა კათოლიკოს პატრიარქმა ეჩმიანძინის წმინდა ტაძრიდან მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში მცხოვრებ მრევლს მიმართა და 100 წლის წინანდელი სომეხთა გენოციდი გაიხსენა. დაღუპულ ადამიანთა წმინდანად შერაცხვის ცერემონია მსოფლიოს მასშტაბით ყველა სომხურ სამოციქულო ეკლესიაში ერთდროულად შედგა. Витхолт агиаребас, ром агиарос тавис дарашаули, хахис цинаше да сомхур эрис цинаше, магац витхолт ყველანი, ყველა сомехи ვისაც ხოროს სოფლიოში. Сомех ერთ დიდი წარსული აქვს, მაგრამ ისტორიის ერთ-ერთი ტრაგიკული ფურცელი არის გენოციდი, რომელიც 1915 წლის 24 აპრილს დაიწყო. თურქეთის ხელისუფლების ბრძანებით მილიონობით უდანაშაულო ადამიანს გაუსწორდნენ. ჩვენ ყოველთვის აღვნიშნავთ ამ ტრაგიკულ დღეს. ჩვენ მოვითხოვთ, რომ თურქეთმა ბოლოს და ბოლოს აღიაროს თავისი წინაპრების მიერ ჩადენილი დანაშაული. დღეიდან ჩვენმა ეკლესიამ უკვე წმინდები წმინდად შეწყვეს მილიონ ნახევარი ეს ხალხი რომ თავისი ერისთვის და თავისი თავიანთ მერთვისთვის დაიხოცეს რა დაიღუპეს. Ახალციხის გრიგორ განმანათლებლის სახელობის ტაძრიდან ხაჩქარის მიმართულებით ფეხით მსვლელობა სანთლებით და ეროვნული სიმბოლიკით საღამოს 8 საათზე მოეწყო. ეთნიკურად სომეხი მოსახლეობა აფის დასახლებასთან ხაჩქართან ანუ ქურჯვართან შეიკრიბა და გენოციდის მსხვერპლთათვის პანაშვიდი გადაიხადა. ისინი აღნიშნულ რიტუალს ყოველწლიურად ასრულებენ. ახალციხის გრიგორ განმანათლებლის სახელობის ეკლესიაში წირვა სომეხთა გენოციდის დღეს 24 აპრილსაც აღევლინება, რომელსაც სპეციალურად მოწვეული სტუმრები დაესწრებიან. Ჩვენი ასეთი მშვიდობიანი მსვლელობით გვინდა პატივი ვცეთ იმ ხალხს, ვინც ზუსტად 100 წლის წინ დღევანდელ დღეს ძალიან საშინელი გენოციდის მსხვერპლი გახდა. აქ არ არის საუბარი ათობით, ასობით და ათასობით ხალხზე. აქ არის საუბარი მილიონე ნახევარ ადამიანზე, რომელიც არანაირი დანაშაულის გარეშე გახდა გენოციდის მსხვერპლი. Уже 100 лет прошло, и мы вспоминаем, мы требуем, чтобы Турция признала геноцид армян. Мир уже давно признал. Весь цивилизованный мир, вот буквально только что Европарламент признал, Евросоюз целиком признал геноцид армян. И мы тоже требуем, чтобы сейчас Турция признала. Осталось только, чтобы Турция сама признала. 1915 წლის 24 აპრილს კონსტანტინოპოლში სომეხი ეროვნების ინტელექტუალური, რელიგიური, ეკონომიკური და პოლიტიკური ელიტის მასობრივი დაკავება დაიწყო, რამაც სომხური კულტურის მნიშვნელოვან შემოქმედთა პლეიადის მთლიანი განადგურება გამოიწვია. დაკავებულთა სიაში სხვადასხვა პოლიტიკური ხედვისა და პროფესიის ხალხი, მწერლები, მსახიობები, მომღერლები, მასწავლებლები, ექიმები, იურისტები, ჟურნალისტები, ბიზნესმენები, პოლიციელები და რელიგიური ლიდერები მოხვდნენ. ერთადერთი ფაქტორი, რომლითაც ისინი ერთმანეთთან იყვნენ დაკავშირებულნი, იყო ეროვნება და საზოგადოება. Добрым მდგომარეობა სომხური მოსახლეობის განადგურება 1918 წლის სექტემბრამდე გაგრძელდა. 3 წლის განმავლობაში მილიონზე მეტი სომეხი დაიღუპა. Დაახლოებით ამდენივე კი მთელს მსოფლიოში გაიფანტა.